Sam. Il y a eu du Covid. Gros rythme, j'ai un peu ce gros rythme. Gros rythme, on commence à traîner les rimes. On a aussi quoi j'aime dire, car on traîner la taouille, ça n'est pas. On garde au basé, ça au barrière à l'air. Halkits, idéal ou rivariant, on est au pick-up. Да, конкурсы расцветка. Конкурсы, чем я занимаюсь? Эти уникальные, занимаюсь антисебабит, расцветка. Тундацес, шеджибреба, на раз батаратови сахит. Რომელიც იყოს მეტად მოულოდნელი ჩვენთვის და ძალიან არ გავლეთ ასე ვთქვა და რაღაცნაირად სტიმული იყოს ჩვენთვის ჩვენ მოწევის არჩი ძალიან მოხდა და რა გაკვლა ყველა კორეეთიდან გამყვება პირველ რიგში ძალიან დამშვიდებული ასე ფაციული მდგომარეობა ასევე გამყვება რამოდენიმე ძალიან კარგი მოთამება გამყვება ბევრი ახალი მეგობარი რომელიც აქ გავიცანი და იმედი და სურვილი იმისა რომ კვლავ ჩამოვა კაი მოდი კაი მოხვალ ის ნიშნად ორი სტანდარტული შეკითხვაა და მოიგო